ლიტერატურაში არსებობს დამკვიდრებული აზრი, თითქოს კოტე მარჯანიშვილმა უმტკივნეულოდ დატოვა თეატრი. ეს მოსაზრება სწორი არ არის, ვინაიდან იგი თავისი უფლებებისთვის იბრძოდა და ახმეტელთანაც ურთიერთობა საკმაოდ დაიძაბა. ამის დამადასტურებელია თვით კოტე მარჯანიშვილის მიერ კომისიაზე წარმოთქმული სიტყვაც, რომლის ფრაგმენტსაც გთავაზობთ. ობიექტური მიზეზები იმისა, რომ დადგმები უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში ვერ იყო სათანადო, გახლავთ ის, რომ ხელმძღვანელი ვერ არის სათანადოდ მომზადებული. მას აქვს ერთი დიდი ნაკლი. ახმეტელი არასოდეს არ ყოფილა მსახიობი. ეს რეჟისორისათვის ისევე საჭიროა, როგორც ინჟინრისათვის პრაქტიკა. ახმეტელს ჩემს გარდა სერიოზული მუშაობა არსად არ უნახავს. ტექნიკურად სუსტია. ყოველივე ამის გარდა ის ძლიერ გამედიდურდა. დურუჯი ჩემს გარეშე დაარსდა. მე რომ შევეკითხე, თუ რა მიზანს ისახავს ეს ორგანიზაცია, მათ მიპასუხეს, რომ მიზანია ხატრული ძალების გაერთიანება. ამიტომაც შევედი ამ ორგანიზაციაში, ხოლო როცა მათ დაიწყეს ჩემს პირად ცხოვრებაში ხელის ფათური, მათგან წავედი. ამ ორგანიზაციაში იყვნენ ისეთები, რომლებიც რაიმეს არ წარმოადგენდნენ, მაგრამ ადგილები დაიჭირეს. კანდელაკი, გამრეკელი, დავით ჩხეიძე, სარჩიმელიძე, მჟავია, ლორდ კიფანიძე, მათ დათხოვნას მოვითხოვდი, მაგრამ ამას წინ აღუდგნენ და ეს იყო მეორე მიზეზიც ჩემი წასვლისა. დასისთვის საჭიროა მტკიცე კადრი, დაახლოებით 25-28 კაცი. დანარჩენი უნდა იყვნენ სეზონში მოწვეულნი. მე თეატრის ზრდა მაინტერესებს. პასუხისმგებლობას ვიღებ 2-3 წლის განმავლობაში 4 მსახიობსა და 3 რეჟისორს მოვამზადებ. ახმეტელს ვთვლი ძლიერ ნიჭიერ კაცად, მაგრამ სრულიად მოუმზადებლად. მისი ჩემთან მუშაობა გამოიწვევს კვლავ იმას, რაც იყო. კოტე მარჯანიშვილის სიტყვიდან ნათელია, რომ იგი ახალი სეზონისთვის ემზადებოდა და კომისიას ზოგადი გეგმა წარუდგინა.